კაფე 19, ასე ქვია პოლიტიკურ კაფეს, რომელიც ბათუმში პარტია ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსმა გახსნა. კაფეში პოლიტიკური შეკრებები გაიმართება. ამ მომრჩევლებს და მხარდამჭერებს აქ ყოველ დღე 19 საათიდან ელოდებიან. პარტიის ლიდერი და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები მათ პარტიის გეგმებზე, ხედვებზე და არსებულ გამოწვევებზე ესაუბრნენ. კაფე 19 ბათუმში პუშკინის 132 აში მდებარეობს. ჩვენი პარტია, ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსი, რომელიც საარჩევნო ნომრით 19-ით გამოდის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში, სიმბოლურად ხსნის პოლიტიკურ კაფეს, კაფე 19 ბათუმში, პუშკინის 132-ში. ყოველ დღე 19 საათზე ჩვენი პარტიის ლიდერები, ასევე აჭარის, როგორც უმაღლესი საბჭოს, ასევე საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარობის კანდიდატები გამართავენ შეხვედრებს საზოგადოებასთან და იმედი გვაქვს, რომ განსაკუთრებული მიზიდულობის ცენტრი გახდება ეს კაფე ახალგაზრდებისთვის და ყველა თაობის წარმომადგენლისთვის.